ოპოზიციასთან დაკავშირებით უმრავლესობისა და ოპოზიციის პოზიციები მსგავსია. პოლიტიკოსები მადლობას უხდიან ყველა დეპუტატს მხარდაჭერისთვის და ამბობენ, რომ რეზოლუცია შესაძლებლობას იძლევა მომავალში ევროპარლამენტარებმა, ეგრეთ წოდებული ტატუნაშვილი 402-ის სიასაც დაუჭირონ მხარი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ის პუნქტი და განსაკუთრებით რა თქმა უნდა მისასალმებელია, რომ ევროკავშირი ასე ერთხმად უჭერს მხარს ახალ სამშვიდობო ინიციატივას, რომელიც მოამზადა ჩვენმა აპარატმა და მთავრობასთან ერთად ბუნებრივია შეიმუშავა. ეს არის ჩვენი ხმამაღალი განაცხადი იმის თაობაზე, რომ სამშვიდობო კურსი არის ურყევი და გაურმაგებული ძალისხმევით ვეცდებით, რომ მივახციოთ ჩვენი დღეს მართლმსახურებით დაშორიშორებული მოსახლეობის ნდობის მშენებლობას, შერიგებას. რეზოლუციაში არის ასახული ყველა ის მნიშვნელოვანი საკითხი ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რაც ასევე ჩვენ ორპარტიულ რეზოლუციაში ავსახეთ რამდენიმე თვის წინ და მივიღეთ ეს რეზოლუცია და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, თუ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამ რეზოლუციას განსაკუთრებით წელს, როდესაც რუსეთის აგრესიიდან 10 წლის თავი არის. ეს რეზოლუცია არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ნაბიჯი და ეს არ არის ერთჯერადი აქტი, ეს არის ის დოკუმენტი, რომელიც ქმნის ჩარჩოს და სივრცეს საქართველოს მომავალი მოქმედებებისთვის, რაც დაგვეხმარება ქვეყნის გამთლიანებაში და ქვეყნის უსაფრთხოებაში. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს არის პოზიტიური და კარგი დოკუმენტი. მივესალმებით.